დღეს არის ესეთი დიდი და საოცარი და ლამაზი დღე, რომ ტაძრის საფუძველი ჩაიყარა და იკურთხა, სწორედ ამ დღეს ვადიდებთ და ამ დღეს ვხარობთ ყოველი მართმორწმუნე ქრისტიანე, ვინც თქვენ აქ ბრძანდები. საზოგადოება მართალი სიტყვით და საქმით უნდა გამოკვებო და არა სიცრუითა და უზნეობით. ერთნი, რომელთაც არასწამთ ღმერთი და არ ეშინიათ მომავალი სამსჯავროში, რამე თუ მათი ღმერთი თანამდებობა, მათი ღმერთი ფულია და მათი ღმერთი და რწმენა მხოლოდ სტომაქზე გადის. ყველნი მწვალებელნი და მოძულენი ქართველი ერისა, მტერი ქართველი ერისა, შეჩვენებული იყვნენ. ამინ. ყოველნი მტერნი გავიმეორებ უფრო ფართოდ. სამშობლოისა ჩვენისანი, ყოველნი წინაამდგომნი, ბოროტად მებრძოლნი, გამცემელნი, ორგულნი, მოღალატენი, დაამხნეს იგინი ღმერთმან ჩვენმან, საყვირელებათამან, სილაღე მათი მიწად დააკვეთეს, შეჩვენებულ იყვნენ. ამინ. მე არ შემიძლია და არ მაქვს უფლება, როგორც მდემთავარს, არ ვთქვა ის შემაძრწუნებ, იმ შემაძრწუნებელ, იმ ამაზრძენ, იმ საშინელ ფაქტებზე, რომელიც საზოგადოებამ იხილა და რომელიც ჩვენი თვალით ვნახე. ეს არის ყოლა დასაგმობი. ამაზე ეკლესიამ თავისი განცხადება გააკეთა და მე ვალდებული ვარ გავთქვა რამოდენიმე სიტყვა ამის შესახებ. მე ვფიქრობ, რომ აი ეს ამ საქციელის ჩამდენი, ამ საქციელის ხემძღვანელნი, მე მათ არ აყავთ ალბათ არც მშობლები, დედები, არც მამები, არც ძმები, არც დები და არც შვილები და ნუ როგორ უნდა შეაფასოს სხვანაირად ადამიანმა ასეთი საქციელი, რაც შემიძაი სიტყვებითაც და მეოთხი დღეა მზარავს და ნამდვილად ამას არ ვაჭარბებ, აი ძირშიც კი ვერ ვისვენებ, ვერ იძინებ ადამიანი მშვიდად, რაშიც ჩვენი საზოგადოება იმყოფება. საზოგადოება არის დამონებული, საზოგადოება არის შიშის ქვეშ და სირცხვილია. ეს არის სირცხვილი. ადამიანს ღვთისშიში არ აქვს და აქვს, მე წეღან ვახსენე ჩემს სიტყვებში ეს, შიში არ აქვს ღვთისა, მაშინ იმ ადამიანმა სახე დაკარგვა ადამიანობისა და ადამიანებისა. ეს არის ჟამი, რათა საქართველო გადარჩეს. ქუძე კაცი უნდა გამოვიდეს, ქუძე კაცი, რათა სიმართლემ, პატიოსნებამ, ზნეობამ და ღირსებამ იზეიმოს საქართველოში. თუ არა, უარესი მოხდება, უარესი, ყველაფერი დამთავრდება. თვითონ ხელისუფლებამ დაგმო ეს ამაზრზენი საქციელი. აქ არავის არ დაუგმე, ერთი სიტყვა არ ყოფილა, რომ მართლაც ხო ადამიანები ხართ, შვილები არა ყავთ, ისე ვიმეორებ, ღირსება არა აქვთ, მაგრამ ღირსება შელახულები არიან ესენი. მინდა დავლოცო ახლა აი კიდევ ერთ საკითხთან დაკავშირებით. აი დღევანდელ დღესთან ჩვენ ეს რაც დღეს მოხდა, ამას მე 3-4 წელია რაც ვცდილობ და ვფიქრობდი, რომ სვანეს თავისი გვირგვინი დადგომოდა თავზე, ანუ საკათედრო ტაძარი აღშენებული იყო. ორჯერ წამართვეს მე საკათედრო ადგილი, აშენების ადგილი, ორჯერ წამართვეს და ერთხელაც თვალი არ დაუხამხამებიათ, რომ ეთქვათ, მეუფე მოსულიყვენ და აი ამის გამო ან რაღაცის გამო განა გაუგებარი ვარ და ვერ გავიგებდი. მაგრამ უფალი მოწყალია, სასწაული მოხდა ჩემ თავსაც და მეც ვერ გამოსულარ ახლა ამ მდგომარეობიდან, რომ აი დღევანდელ დღეს იკურთხა და აქ აშენდება დიდებული ჯვარგუმბათოვანი ტაძარი. ეხლა ვეღარავინ წაგვართმევს ამ ადგილს, რამე თუ ადამიანი, რომელსაც ეკუთვნოდა, რომელსაც იყო დარეგისტრირებული, ესე უსასყიდლოდ, ესე პატიოსნად, ესე ღირსეულად, ერთი არ დაუხამხამებია თვალი, ისე გადმოგცა, მეუფე, რას ლაპარაკობ, თქვენი იყოსო და გადმოამტკიცა ეს ადგილი. ბატონმა რეზომ, ფილფანმა და მე მინდა ის დავლოცო, მისი გვარი, მისი ოჯახი გააძლიეროს და დალოცოს ღმერთმა. ეხლაც კი გააკეთეს და ვისაც სურდა, ვინც უნდა დამხმარებოდა, ისინიც კი ჩამომაშორეს, ესეც უნდა იცოდეს საზოგადოება. მათმა ზუსტად ესე მომექცე. ამის მერე ცდილობენ კიდევ მე
რომ თავიანთ ჭაობში ჩამიტრიონ, როგორც არიან ჩათრეულები თვითონ და სხვები ყავს კიდევ ჩათრეული. ეს არ მოხდება. ვერავინ ვერ შემაშინებს, ვერავინ ვერ მომისყიდის და არასოდეს არ გავიყიდები, ეს ერთადერთი უნდა იცოდეთ, ქართველებო და სვანებო, დალოცვილები და გახარებულები განყოფოთ ღმერთ. ჩვენთან არს ღმერთ. სატრაპეზო კელიები, ეს არის აღმოსავლეთი, აიქიდან შესასვლელი სამრეკლო და აიქ თვითონ ეს გასაჩერებელი თვა ტრანსპორტი. ილოცავთ დღევანდელ დღეს ყველა საქმეს მობრძანდა. აი ეს მიწა ჩვენმა ოჯახმა გადასცა ეკლესიას საჩუქრად. ნამდვილად ღვთისწყალობაა და მართლაც აი მთელი სვანეთისთვის ნამდვილად მოხარული ვარ დღევანდელი დღით და აი ყველაფერი კარგად იქნება, მე ამის იმედივარ. არის ბედნიერი დღე მთელი სვანეთისთვის და მთელი საქართველოსთვის. მე ვიტყოდი ქრისტიანული სამყაროსთვის, იმიტომ რომ საფუძველი ეყრება შესანიშნავ ტაძარს, ტაძარს, ჯვარგუმბათოვან ტაძარს და არ ვიცი აი სიხარული როგორ გამოვხატო დღეს. ისეთი ბედნიერი ვარ და ყველა ადამიანი, რომელიც აქ ბრძანდება, არის ბედნიერი. ღმერთმა დალოცოს ამ ტაძრის საფუძვლის ჩაყრა და მთელი ჩვენი ეპარქია მეუფე ილარიონისა და ამ სამღვდელოების სახით. დღეს არის ისტორიული დღე. მესიაში მოხდა საძირკვლის კურთხევა საკათედრო ტაძრისა. მართლმადიდებელი ქრისტიანი მორწმუნისათვის ალბათ არის ერთ-ერთი ყველაზე ღირსშესანიშნავი და ბედნიერი დღე. Yeah.